რამდენად გამართულია ქართული სადაზღვევო სისტემა? ეს საკითხი არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მორიგი კვლევის საგანი გახდა. როგორც ტევეს სამთან ორგანიზაციის წარმომადგენელი აცხადებს, სადაზღვევო კომპანიები ხშირ შემთხვევაში არასათანადოდ დასრულებენ მათზე დაკისრებულ მოვალეობებს. ერთ-ერთ მსგავს საკითხად კვლევის ანალიტიკოსი 2010-2012 წლების საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაში კომპანიების მონაწილეობის საკითხს მიიჩნევს. მიხეილ კუკავას ინფორმაციით ხშირ შემთხვევაში ზოგი სადაზღვევო კომპანია თავს არიდებს და მასზე დაკისრებულ მოვალეობას. ჩვენ მოკლევამ გამოავლინა არაერთი ამგვარი ფაქტი, ანუ სადაზღვევო კომპანიების მიერ საკუთარი მოვალეობების შეუსრულებლობა. რამაც ჯანდაცვის სამინისტროს გადააწყვეტინა, რომ ეს ახალი საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა თავად სოციალური მომსახურების სააგენტოს განხორციელებინა. სადაზღვევო კომპანიებზე კონტროლის დაწესებას იწყებს ჯანდაცვის სამინისტროც. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, მათი უწყების ზედამხედველობის სამსახური კომპანიების მონიტორინგს უახლოეს მომავალში განახორციელებს. ეს არის იმ არსებული ფინანსური მიმოქცევის და მუშაობის ხარისხის შემოწმება საერთაშორისოდ მიღებული და ქვეყანაში მიღებული მეთოდებით. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ ამ სადაზღვევო კომპანიების საქმიანობაზე კვლევა გაგრძელდება და ამ საკითხთან დაკავშირებით მთავრობას რეკომენდაციებს მისცემენ.